ჩვენ მეყოფებით ავტანელბიტაძის საამქროში, რომელიც ამზადებს შერშის ღუმელებს, ენერგოეფექტურ შერშის ღუმელებსა. ამჟამად ჩვენ წინ არის უკვე დამთავრებული ღუმელი, რომელიც ამზადებული არის ქუთაისელი კაიკაცის დათო მაღლაკელიძის შეკვეთითა რა. ხო, ღუმელი არის შეშაზე მომუშავე და თბოიზოლირებულია მაღალი ეფექტურობის მქონე. აქვს ყველა ისეთი კვანძი, რომელიც მინიმალურ ხარჯს განავითარებს. ღუმელის სიმძლავრე არის დაახლოებით 50 კილოვატი რა. და აბა ესე იგი ძირითადი ნაწილი ღუმელის არის ფურნაკი, ანუ დუხოკა. ეს არის დუხოკა. დუხოკაში არის, ესე იგი დუხოკაში არის 1, 2, 3 თავი, სულ 4 ზედაპირი არის წყობისა. დუხოკის სიგრძე არის 95 სანტიმეტრი, სიღრმე არის 70, სიმაღლე არის 80 სანტიმეტრი. და იმისათვის რომ დუხოკაში რომ მზარეულმა გააკონტროლოს სიტუაციები, ამიტომ ეთკარებზე არის ცეცხლგამძლე შუშა. აი ცეცხლგამძლე შუშა არის და აქვს ქვე არის დაყენებული ტემპერატურის საზომი, რომლის მიხედვითაც უკვე წყობის პროცესი შეიძლება ვაკონტროლოთ პროცესი შერშის მეტი მიწოდებით ან ნაკლები მიწოდებით. საერთოდ ეს ღუმელს აქვს ორი მხარე აქვს. ეს არის განკუთვნილი რესტორნისთვის. წინა მხარე არის, აი ეს მხარე არის რესტორანში, ხოლო უკანა მხარე, აი ეს მხარე არის უკვე ქუჩის მხარესა. ანუ აქედან ხდება შერშის მიწოდება და ნაცრის გამოღება. ამისათვის არის ახლა აი ეს არის ტყვის კამერის კარები და ეს კიდე სანაცვლე ყუთის კარები არის. ხო, სანაცვლე ყუთი შიგნიტკენ არის შეწეული. ნუ თავისთავად ცხადია, მთელი ამ ღუმელის ზედაპირი თბოიზოლირებულია. მაქსიმალურად თბოიზოლირებულია, რომ მთელი სითბო წავიდეს დუხოკაში, ფურნაკში კერძის მოსამზადებლად. ამას აქვს, ესე იგი ეს 2 მილი არის, ეს არის ცხელი წყლის მილები არის, ამასთან მოერთდება წყლის სისტემასა და უკვე გააცხელებს ხოლმე წყალსა და რაც მოიხმარს სამზარეულოში. ყურადღება მისაქცევი არის, რომ ამ ეს მილები დახრილად არის, რომ მილში ჰაერი არ დაგროვდეს და ცირკულაცია არ შეფეხდეს. ამიტომ ეს ერთი ბოლო ქვეითკენ არის აქ დაწეული. მეორე ბოლოს რო ნახეთ, ის ზეითკენ არის და მონტაჟის ეს უნდა იყოს გათვალისწინებული. ხო, ეს არის კრუჩოკი ასაწევი. აი ზედაპირზე ეხლა ჯერჯერობით არ არის აგურები დალაგებული. აქ უნდა დალაგდეს აგურები, აგურებზე მერე უნდა იყოს ესე იგი ქვის ბამბა და მერე ისო უნდა იყოს დაფარებული პოთითვებული მილითა, ფურცლითა. ეს ახლა აქ არ არის გაკეთებული, იმიტომ რომ ამან ქუთაისში უნდა წავიდეს. გზაში შეიძლება მოილყას და შემდეგ და ტყუილა იქნება, მერე იქნება ახლიდან საწვალებული. ამიტომ ეს მერე გაკეთება. აი აქ ესე იგი აი იმისათვის რომ ესე იგი ჭვატლის დაგროვება მას შეუშალოს პროცესს, აქვს 5 ცალის ჭვატლის გამოსაღები. ეს 1, ეს აგერ 2, 3, აგერ 4 და ახლა აგერ ჭანჭიკებზე მოიხსნება, გამოიღება და გამოიწმენდა ჭვატლი და გამოვა. ახლა ნუ თვლების დანიშნულება არ არის. ეს არის იმისათვის, რომ რესტორანში შეტანის დროს მოხერხდეს ამისი შეგორება. ხო, უკანა მხარეს არ აქვს თვლები, ამიტომ ეს საშუალებას აძლევს აი ესე იქნება. ესე იგი ამისი შეტანისათვის აიღებენ ხის ბალკას, არამეს გავდებენ აქა და ორი კაცი აწევს და მიაწვება და საცხოვრე მიაგორებენ, მოაგორებენ. 2-4 თვალი რო დაგვეყენებენ, უფრო ძნელი იქნება და მიგორება. ეს არის მარტო ერთხელ მონტაჟისათვის, მონტაჟის დროს არის. ხო, აქა როგორც გითხარით, აქ ქვის ბამბა არის დატანებული, სისქე არის 4 სანტიმეტრიანი, ეს არის ტყვის კამერა არის. ეს არის ტყვის კამერაში